გამოხატვის თავისუფლების თვალსაზრისით უკანასკნელი ორი დღე იყო უმძიმესი ჩვენს ქვეყანაში. ასე ეხმაურებიან 5-6 ივლისს თბილისში განვითარებულ მოვლენებს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში. ორგანიზაციის მთავარი იურისტი გიორგი დავითური ამბობს, რომ 5 ივლისს ჟურნალისტების წინააღმდეგ ჩადენილი იქნა სისხლის სამართლის დანაშაული. აღმასრულებელმა ხელისუფლებამ კი ძალადობრივი ჯგუფების შესაჩერებლად ქმედითი ნაბიჯები არ გადადგა. უკანასკნელი ორი დღე გამოხატვის თავისუფლებისთვის იყო ძალიან მძიმე დღე საქართველოში. 5 ივლისს ჩვენ ნახეთ, რომ ჟურნალისტებს არამცხ ხელი შეეშალათ პროფესიულ საქმიანობაში, არამედ მათზე იძალადეს ფიზიკურად, მათ წინააღმდეგ ჩადენილი იქნა რამდენიმე ტიპის სისხლის სამართლის დანაშაული. შემაშფოთებელი იყო სამართალდამცავი ორგანოების მოქმედება 5 ივლისს. არა იმ სამართალდამცველების, რომლებიც იყვნენ ადგილზე და მუშაობდნენ, არამედ თვითონ პოლიტრო ინსტიტუტის, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს და აღმასრულებელი ხელისუფლების, რომ ერთეულ სამართალდამცველებს შეაჩერეს იმ ძალადობრი ჯგუფებისგან ჟურნალისტების და პოტენციურად აქციის მონაწილეთა დაცვა. 6 ივლისს სახელმწიფოს მოქმედება შედარებით გამოსწორებული იყო. Полиция мобилизовали იყო, полиция მოახერხა ის, რომ როგორც მინიმუმ ძალადობრივი ჯგუფის წევრებს არ შეძლებოდათ, რომ გაერღვიათ პოლიციის ბარიერი.